გამარჯობა. დღეს 22 ნოემბერია და ჩვენი კომპანია ევროკრედიტის 10 წლის იუბილეა. ზუსტად 10 წლის წინ ამ დღეს დაარსდა კომპანია. მოდი ერთად გადავხედოთ ამ გამრილ წელს და ვნახოთ ჩვენი თანამშრომლები. მოდი მოვინახულოთ ახლა უჩა, რომელიც არის ერთ-ერთი ძველი თანამშრომელი. უჩა, დღეს ჩვენ კომპანია შეუსრულდა 10 წელი. გასგვიოდეთ. ევროკრედიტში დაახლოებით 7 წელია რაც მუშაობ. თავიდან დავიწყე საკრედიტო ჯგუფის უფროსად. ბევრი რამ ვისწავლე ევროკრედიტში. ამ ეტაპზე ვარ რისკების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ბევრ წარმატებას ვუსურებ ჩვენს კომპანიას. მადლობა დიდი. მოდი ახლა მოვინახულოთ სხვა თანამშრომლებიც. მანამდე ვიტყვიოთ, ჩვენი ფილიალი პირველი 10 წლის წინ გაიხსნა, აქ ჩვენთან პირველ სართულზე, შემდეგ გაიხსნა ქუთაისსა და ბათუმის ფილიალები. ეხა გვაქვს მოკლედ მთელი საქართველოს მასშტაბით 11 ფილიალი და ვასაქმებთ 150-ზე მეტ ადამიანს. ჩავისეირნოთ მეორე სართულზე, ნახოთ სხვა თანამშრომლებით და რაც გვეტყვიან ისინი ჩვენ იუბილესთან დაკავშირებით. აი ჩვენი ერთ-ერთი დირექტორი, ბაგრატ, დღეს 10 წელი შეგვისრულდა, რაც გვეტყვი. რომ დაგითხრა, გილოცავ პირველ რიგში შენ და ყველა თანამშრომელს, განსაკუთრებით სტაჟიან თანამშრომლებს, 10 წელი ბაზარზე ხუბრობა ნამდვილად არ არის, ეგ ნიშნავს კომპანიის სტაბილურობას. ჩვენი მიზანი უკვე ის არის, რომ განვითაროთ კომპანია, გავაძლიეროთ, გავხადოთ უფრო საინტერესო, როგორც მომხმარებლისთვის, ასევე თანამშრომლებისთვის და მე მჯერა, რომ ამ მიზანს აუცილებლად მივახცეთ. მადლობა დიდი, გაიხარეთ. მოკლედ ახლა ჩავიდეთ დაბლა და ვნახოთ ცენტრალური ფილიალი, რომელიც იყო პირველი ფილიალი ქსელში. მოკლედ ეს 10 წელი იყო გამოწვევებით სავსე, თუმცა წარმატებით უმკლავდებით ყველაფერს და კომპანია წინ და წინ მიდის. ახლა ნახოთ ჩვენი თანამშრომლები, ვინც ცდილობს რომ მოგემსახუროთ თქვენ და შეგიქმნათ სასიამოვნო გარემო და რომ მომსახურების პროცესი იყოს სწრაფი, მარტივი და ბარიერების გარეშე. აი, აქ არის ხალხი, რომელიც ყოველდღიურად გემსახურებათ. სანდრო, ჩვენი ახალი სტაჟიორი. ვულოცავ ევროკრედიტის 10 წლის იუბილეს, ვუსურებ კომპანიას წარმატებას და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ მეგობრული და პროფესიონალი გუნდის წევრი გავხდი. მადლობა დიდი. და ახლა მთავარი, მხოლოდ დღეს, 22 ნოემბერს, ევროკრედიტის იუბილესთან დაკავშირებით, ყველა მომხმარებელი, რომელიც გვესტუმრება ფილიალში, წესს მიიღებს 10%-ით ნაკლებად. ევროკრედიტი ბარიერების გარეშე.